მდგომარეობაში არიან თავშესაფრის მაძიებელი ქართველები უცხოეთში, პოლონეთში წასული ეკატერინე ლემონჯავა, იგივე როკერა უკვე მეოთხე დღეა პოლონეთის ციხეში პროტესტის ნიშნად 78 ადამიანთან ერთად შიმშლობს. ლემონჯავა მეცხრე არხთან სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ ბანაკებში, რომელიც ციხეს უფრო ჰგავს, გაუსაძლისი პირობებია, პოლონეთის ტოლთა ბანაკში შეურაცხყოფა და დამცირება კი უკვე ცხოვრების წესად იქცა. ადგილი აქვს ქალების გაშიშვლებას და მამაკაცების ფიზიკურ შეურაცხყოფას, მათ შორის ხელკეტებით ცემას. პოლონეთის ციხის ტიპის ბანაკებში დაკავებული 78 ქართველი მეოთხე დღეა შიმშილობს. აქცია საქართველოში როკ-კლუბის მეპატრონის ეკატერინე ლემონჯავას ორგანიზებით დაიწყო, რომელიც პოლონეთში თავშესაფრის საძიებლად წავიდა, თუმცა პოლონელმა სამართლადამცავებმა საჰაერო სივრცის არალეგალურად გადაკვეთის ბრალდებით დააკავეს და დახურული ტიპის ბანაკში მოათავსეს. როგორც ეკატერინე ლემონჯავა მეცხრე არხთან სატელეფონო საუბრისას აცხადებს, ისინი არასათანადო მოპყრობასა და იქ არსებულ პირობებს 4 დაწესებულებაში აპროტესტებენ. პოლონეთში სხვადასხვა ტიპის ბანაკი არის 6, აქედან 4-თან შეძლო დაკავშირება. ბანაკში 3 იყვნენ მამაკაცების ციხეები, რომელიც ბიჭების შეშლებს გუშინ წინ დიალოგში ბიჭებს შეუარდნენ და აცხელეს. ანუ ყველანაირი ძებნა, ყველანაირი მექანიზმი მათ ამოქმედებს, რომლის უფლება მათ არ გააჩნიათ, იმდენად პოლონეთი არის ორი საჭიროებული ქვეყანა და მან დიდი უნდა იყოს ყველა იმ ადამიანის უსაფრთხოება და უფლებების დაცვა, რომელი ადამიანი ფაქტში შემოდის იმისათვის, რომ მათ ყოველ თავშესაფარი. ლემონჯავა ციხეში გაეროს წარმომადგენლებსაც შეხვდა, რომლებიც 2 წელია საკითხს სწავლობენ და კანონის შეცვლას ითხოვენ. მისი თქმით, ციხეებში არ უშვებენ ჟურნალისტებს, არაადამიანური მოპყრობის ფაქტებს მეცხრე არხთან საუბრისას არადასტურებს საქართველოს კონსული პოლონეთში ბიძინა ყიფიანი. მაგას დაბრმული აქვს სავიზო რეჟიმი, შესაბამისად პოლონური მხარე კანონმდებლობით უძღება საკითხს. ვერანაირ საკონსულო სამსახურის ყველანაირ მოქმედება საკითხს იმასთან დაკავშირებით, დახმარება გაუწიოს საქართველოს მოქალაქეებს. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ პოლიტიკური თავშესაფარი აქვს მოთხოვნილი, არანაირ ინფორმაციას არ გვაქვს. ეკატერინე ლემონჯავამ იმავე როკერამ საქართველო მიმდინარე წლის დასაწყისში დატოვა. ის თავს პოლიტიკურ დევნილად მიიჩნევს და უცხო ქვეყანას თავშესაფრის მოთხოვნით მიმართა. აცხადებს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო თანამშრომლობას მუქარით აიძულებდა. ლემონჯავა ახალი ხელისუფლების პირობებში მასზე განხორციელებული მუქარის ობიექტურ გამოძიებას მოითხოვს.